საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულანობის საკონცერტო დარბაზმა წმინდა გიორგი ჭყონდიდელის სახელობის აკადემიის მიერ გამოცხადებულ კონკურსს საქართველოს დავით აღმაშენებლის ეპოქაში უმასპინძლა. წმინდა გიორგი ჭყონდიდელის სახელობის აკადემია 2019 წელს წმინდანის ხსენების დღეს ჭყონდიდელ მიტროპოლიტ პეტრეს ულსუკურთხევით დაფუძნდა. კონკურსის ფარგლებში გამარჯვებულები 4 საკობრივ კატეგორიაში გამოვლინდნენ. საუკეთესო ნამუშევრები კრებული სახით გამოიცემა. ცერემონიალს ჭყონდიდელი მიტროპოლიტი პეტრე, მანგრელი მიტროპოლიტი ანანია, რუსთველი მიტროპოლიტი იონე, ასევე მოწვეული სტუმრები, ჟიურის წევრები და კონკურსის მონაწილეები ესწრებოდნენ. ღონისძიებას მუსიკალურად აფარებდნენ დავით არჩვაძე, ანსამბლ მოძახილი კვარტეტი ჰანგები და თეატრალური კვარტეტი. გიორგი ხანდიას და მეცნიერთ რომ დღევანდელი დღე ჩემთვის არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანი სიმბოლოები მაგრამ ჩემთვის განსაკუთრებული პატივია ვიდრე აქ ამ გვერდფასი აუდიტორიის წინაშე მართლა ძალიან სიმბოლურია რომ წმინდა გიორგი ჭყონდიდელის აკადემია აჯილდოვებს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტის სტუდენტებს ჩვენთვის ეს ორმაგი პასუხისმგებლობა იყო მე დიდი მადლობა მინდა გადავხადო ლექტორს ბატონ თემურქორიძეს, რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ჩვენ ვიყოთ ერთგულნი იმ იდეალებისა, რომელიც შექმნა დავით აღმაშენებელმა. ჩემთვის როგორც განათლების სახლის წარმომადგენლისთვის დიდი პატივი იყო ასეთ შესანიშნავ ღონისძიებაში მონაწილეობა, სადაც მართლაც შესანიშნავის სულიერი კავშირი იყო გავლებული დავით აღმაშენებლის ეპოქასა და დღევანდელ საქართველოს შორის და თქვენ ციხილეთ დღეს როგორი შესანიშნავი თაობა მოდის, შესანიშნავი თაობა იზრდება, უნიჭიერესი თაობა და მართლაც ჩვენი თითოეული ჩვენთაგანის ვალია, თითოეული ორგანიზატორის ვალია და მე ასევე მინდა აღვნიშნო საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტის დამსახურება მიმართულებით, სტასუტივის დამსახურება მიმართულებით, რომ ესეთი ფაქტები უნდა გაშუქდეს და რა თქმა უნდა ტელეკომპანია ერთსულნობასაც დიდი მადლობა უნდა უთხრა და ყველა იმ ორგანიზატორს, რომ წარმოჩენის საშუალება და მეტი მოტივაცია და მეტი სტიმული მივცეთ ასეთ ახალგაზრდებს, რომლებიც საქართველოს მომავალს ქმნიან. ლოვანია ის ფაქტი, რომ საქართველოსში მკვიდრდება ასეთი ღონისძიებების, ასეთი კონკურსების ტენდენცია, რაც საშუალებას აძლევს ძალიან ბევრ ახალგაზრდას იმისა, რომ გამოავლინოს თავისი შემოქმედებითი ნიჭი და მოიპოვოს ხალხის სიყვარული, პატივისცემა, დაჯილდოების ცერემონიალზე თუნდაც გაიცნოს ძალიან ბევრი განათლებული ადამიანი მასავით შემოქმედი ახალგაზრდა და რა თქმა უნდა შექმნა საწინდარი იმისა, რომ არ გაჩერდეს და მომავალშიც გააგრძელოს მაღალი ტემპებით სვლა წინ.